დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გადადგა შენი პირველი ნაბიჯები ტატუ ინდუსტრიაში, როგორ უნდა დახატო შენი პირველი ტატუ და რა არის ამისთვის საჭირო ნაბიჯ მივყვები და ყველა ელემენტს ვეცდები რომ ხაზი გავუსვა. ასე რომ მომყევი ბოლომდე. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ჯანხოთელი, პროფესიონალი ტატუ არტისტი, დაახლოებით 10 წელია რაც ამ სფეროში მოღვაწეობ და დღევანდელ ვიდეოში მინდა გაგიზიაროთ ჩემი პირველი ნაბიჯები და ჩემ გამოცდილებაზე დაყრდნობით მინდა გაგიზიარო თუ რა ელემენტები და რა მომენტები უნდა გაითვალისწინო აუცილებლად, როდესაც შენს პირველ ნაბიჯებს გადადგავ ტატუ ინდუსტრიაში. როდესაც პირველად ვიწყებთ იმაზე ფიქრს თუ რა გვჭირდება ტატუს დასახატად, პირველ რიგში თავში მოგდის უამრავი ატრიბუტი, მაგრამ მათ შორის პირველი არის ტატუ აპარატი და მე თუ მკითხავ უმთავრესი, მაგრამ ტატუ აპარატის გარდა არის კიდევ უამრავი ნიუანსი, რომელსაც არ ვითვალისწინებთ და როდესაც ეს მოზღვავებული ენთუზიაზმი გვაწვევა ხოლმე, პირდაპირ შევიძენთ ტატუ აპარატს და მე ვხვდებით, რომ რეალურად ძალიან ბევრი სხვა ელემენტი და დეტალი არის საჭირო იმისთვის, რომ ტატუ დავხატოთ თუნდაც ხელოვნურ ტყავზე. და რა თქმა უნდა, ეს იწყება ყოველთვის ხელოვნურ ტყავზე, თუ არ გვყავს თავდადებული მეგობრები. ხო და სწორედ აქ მივდივართ სიის მნიშვნელობაზე, ჩვენ უნდა ჩამოვწეროთ სია, კონკრეტულად რა გვჭირდება ამისთვის და ამ სიის სათავეში მოდის ტატუ აპარატი, შემდეგ ნემსები ან კარტრიჯები, ეს დამოკიდებულია აპარატის ტიპზე, რომელსაც შევიძენთ. აუცილებლად დაგვჭირდება ხელოვნური ტყავი, რომელზეც ვიმუშავებთ ხოლმე და შემდეგ დაგვჭირდება სხვადასხვა გასასტერილებელი საშუალებები. მიუხედავად იმისა, რომ ხელოვნურ ტყავზე უნდა დავიწყოთ ხატვა, მაინც საჭიროა მთლიანი პროცედურის გავლა, სტეიშენის აწყობის, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი სამუშაო ადგილის, რომ წინასწარ მივეჩიოთ მთლიან პროცესს. სტეიშენის აწყობაზე და მთლიან პროცესზე, რაც ტატუს დახატვამდე მიმდინარეობს, შეგიძლია ნახო ვიდეო ჩემს ჩანელზე და ზოგადად თუ მსგავსი კონტენტი მოგწონს, გამოიწერე არხი, დაალაიქე ხოლმე ვიდეოები, რომ ალგორითმა უფრო მეტ ადამიანს აჩვენოს. მას შემდეგ, რაც სიას შევადგენთ, აუცილებლად დარჩება ისეთი რაღაცები, რასაც გვერდს აუვლით და წინასწარ ვერ გაითვალისწინებ. ასეთი რაღაცებია ძირითადად ვაზელინი ან ვაზელინის მსგავსი საშუალება. ისეთი პატარა ბოთლები, რომლებშიც ასე ვთქვათ, გრინსოუფი ისხმება, რომლითაც უკვე უშუალოდ კანს ვემუშავებით, ეს შეიძლება იყოს გრინი, ხელთათმანები, არჯერადი ჩხირები, ანუ სხვადასხვა უამრავი დეტალია, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ვეცდები მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი გამოვყო და ამ ვიდეოს დახასიათებაში, description-ში დავურთო. ასე რომ შეგიძლია თვალი გადაალო და შენ სიას მიუმატო თუ რაიმე აკლია. როდესაც ძირითად საქმეს მოვრჩებით და ისეთი რაღაცები გვაქვს, რაც უკვე საშუალებას მოგცემს, რომ უშუალოდ დავსხდეთ და დავხატოთ ხელოვნურ ტყავზე, ჩვენ პირველ რიგში დაგვჭირდება სწორი დიზაინის შერჩევა. ჩემი პერსონალური რჩევა იქნება დაიწყო ხაზებით, სწორი ხაზების გავლებით, რადგან ეს მოგცემს ძალიან დიდ გამოცდილებას, როგორ უნდა იმუშაო კანთან და ასე ვთქვათ, წარმოდგენა შეგიქმნის, როგორ მუშაობს ტატუ აპარატი კანის ფაქტურაზე. როდესაც სწორი ხაზების გავლებას დამაკმაყოფილებლად შეძლებ, ისე რომ შენ მოგეწონება, ეცადე ეს ხაზები სხვადასხვა მიმართულებითაც გაავლო, ხოლო შემდეგ გადახვიდე უფრო რთულ ფორმებზე, როგორიც არის წრე, კონუსი და ასე შემდეგ. აქ უკვე შეგიძლია მიმართო შენს წარმოსახვას და რაც უფრო კრეატიულ რაღაცას დახატავ და რაც უფრო მეტად გაერთობი მთლიანი პროცესით, მით უფრო კარგი შედეგი გექნება საბოლოო ჯამში. როდესაც ხატვას დაიწყებ, აუცილებლად უნდა გაითვალისწინო სამი რამ. პირველი არის ხელის სისწრაფე. იმ ხელის, რომლითაც აპარატი გვიჭირავს და აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ასევე კარტრიჯიდან ნემსის გამოსვლის სიმაღლე. ანუ რამ ხელაზე არის ნემსი კარტრიჯიდან მუშაობის პროცესში გამოშვერილი. პატარა ნიუანსია, მაგრამ საკმაოდ დიდ განსხვავებას იძლევა საბოლოო ჯამში მთლიან შედეგზე. რაც უფრო გრძელი არის ჩვენი ნემსის სიმაღლე, უფრო მაღალი, მით უფრო მეტად შეიძლება დავაზიანოთ კანის ზედაპირი, თუ მას ხელით არ ვაკონტროლებთ. ხოლო რაც უფრო მოკლე არის ნემსის გამოსვლის სიმაღლე, მით უფრო ნაკლებად შეიძლება დავიტანოთ საკმარისი ოდენობის აღებავი და მივიღოთ ასევე არასასურველი შედეგი. ამიტომ ეს ყოველთვის ინდივიდუალურია და უნდა დავიჭიროთ, ასე ვთქვათ, ოქროს შუალედი, რომ არ მივიღოთ ცუდი შედეგი. ეს მთლიანობაში, როდესაც ხელოვნური ტყავიდან ჩვეულებრივ კანზე გადახვალ, აისახება ოვერტრავმაზე, ანუ როდესაც ზედმეტ ტრავმას მიიღებს მოცემული ადგილი, რომელსაც ვემუშავებით და ასევე არასაკმარისი ოდენობით დატანილი საღებავი კანქვეშ, რომელიც როგორც კი შეხორცდება, მაშინვე გაუფერულდება და აღარ ივარგებს. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის ვოლტაჟი, ანუ რამდენ ვოლტზე არის დაყენებული ჩვენი ტატუ აპარატი. თუ ეს არის, ვთქვათ, wireless აპარატი, რომელსაც კაბელები არ აქვს და უბრალოდ ფენ ტიპის აპარატია, თავად ექნება
ვოლტაჟების რეგულატორი, ხოლო თუ ჩვენ მუშაობთ ტრადიციული power supply-ით, იქაც შეგვიძლია ძალიან მარტივად დავაყენოთ ვოლტაჟები. მე პირადად, როდესაც ლაინებს ვაკეთებ, 8 ვოლტზე მაღლა არ ავდივარ, თუმცა ეს დამოკიდებულია აპარატის ძრავზე და სტროუკზე. სტროუკზე უკვე ვისაუბრე წინა ვიდეოში და იმის წინა ვიდეოშიც, ხოლო ჩრდილების გასაკეთებლად 6-დან 7 ვოლტამდე არის ძალიან კარგი ზღვარი. თუმცა კიდევ ერთხელ აქ კონკრეტული წესები არ არსებობს. ყოველთვის ყველაფერი შენზე მორგებული უნდა იყოს, რადგან ეს არის ძალიან ინდივიდუალური პროცესი და ყველა თავისებურად განსაზღვრავს და აკეთებს ამ ყველაფერს. ისევე როგორც კონკრეტული კარტრიჯების და ნემსების გამოყენება. მაგალითად, ჩვეულებრივი შეიდერით, რომელიც განკუთვნილია ჩრდილების გასაკეთებლად, შემიძლია ძალიან კარგი და სწორი ლაინი, ხაზი გავაკეთო, ხო? ანუ არ არსებობს კონკრეტული წესი, რომ რაღაცის გაკეთება არ შეიძლება და პირიქით. ყველაფერი არის ინდივიდუალური და რაც უფრო მეტად კომფორტულად მოერგები ამ ყველაფერს, მით უფრო კარგი შედეგი გექნება საბოლოო ჯამში. ხელოვნურ ტყავზე მუშაობისას ასევე აუცილებლად უნდა გაიარო სტენსილის მომზადების პროცესი, რომელიც საკმაოდ საინტერესოა. სტენსილზეც შეგიძლია იხილო ვიდეო ამ ჩანელზე. სტენსილის მომზადების პროცესი საკმაოდ მარტივია, როდესაც მუშაობთ ხელით. ჩვენ შეგვიძლია ავაწყოთ მარტივი დიზაინი დასაწყისისთვის, შემდეგ გადავიტანოთ სტენსილის საშუალებით, რომელსაც აუცილებლად ნახავთ უკვე არსებულ ვიდეოში. ხოლო ხელოვნურ ტყავზე სტენსილის გადატანას რაც შეეხება, არის ცოტა სპეციფიური მომენტი, რადგან მას სჭირდება უფრო მეტი დრო გასაშრობად, ვიდრე ჩვეულებრივ კანზე, ადამიანზე, როცა გადაგვაქვს სტენსილი. მაგალითად, ჩვეულებრივი კანის შემთხვევაში ჩვენთვის სრულიად საკმარისია დაახლოებით 5 წუთი გასაშრობად, რომ სტენსილმა შეინარჩუნოს თავისი ფორმა და თავი სესიის ბოლომდე. ხოლო როდესაც ხელოვნურ ტყავზე ვაკრავთ სტენსილს, ჯერ ერთი კარგად არ გადადის და თუ სწორად გადავიყვანთ, მას სჭირდება გარკვეული სახის დრო, ეს შეიძლება იყოს 1 საათი, საათნახევარი ან 2 საათი, თუ არ გვეჩქარება, რომ კარგად გაშრეს, ხოლო ამის შემდეგ მართლა ძალიან რთულია ამ სტენსილის მოშორება ხელოვნური ტყავიდან. ხელოვნურ კანზე მუშაობის დროს ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ვაზელინი, არ არის საჭირო დამატებითი შემცვლელი რაღაცები და არანაირად არ გვჭირდება წყალი, საპნიანი წყალი ან green soap-ი, ასეთ რაღაცებს ხელოვნურ ტყავთან არ ვიყენებთ, რადგან პირიქით ცუდი შედეგი აქვს, რადგან საღებავი იძღაბნება და შემდეგ მთლიანი სტენსილი და ჩვენი დიზაინი ირევა ხოლმე. ამის გამო, როდესაც ხელოვნურ ტყავზე მუშაობას დაიწყებ, მხოლოდ გამოიყენე ვაზელინი და მხოლოდ გამოიყენე იმ ადგილებში, რომელსაც იმ კონკრეტულ მომენტში ემუშაობი. როდესაც ერთ ადგილს მორჩები, ხელსახოცით გაწმენთ და გადახვალ შემდეგ ადგილზე და ასევე მარცხენა ხელით, ანუ მეორე ხელით, რომელიც დომინანტი არ არის ხატვის დროს, თუცაცია ხარ, ეცადე სიმულაცია გააკეთო კანის გაჭიმვის, რადგან როდესაც რეალურ კანზე გადახვალ, აუცილებლად მოგიწევს ამის გაკეთება. არის 3 თითის პრაქტიკა, უნდა ეცადო კანის ზედაპირი გაჭიმო, რომ ამ დაჭიმულობის წყალობით წარმოიქმნას გარკვეული წნევა და ამ წნევის დახმარებით, როდესაც ნემსი ჩადის კანში, ნემსის ჩასვლის და ამოსვლის მომენტში იქნება პატარა ვაკუუმი, რომლის დახმარებით კანის ზედაპირზე არსებული საღებავი, სითხე, ნებისმიერი სითხე შეიძლება იყოს ეს, ჩადის ამ ვაკუუმს ავსებს და რჩება პერმანენტულად. ზუსტად ასე მუშაობს მთლიანი ტატუს პრინციპი, ანუ ასე იხატება ტატუები. ამ პრინციპს ექვემდებარება ასევე ხელოვნური ტყავიც და ზუსტად ეს თვისება აძლევს მას კარგ საპრაქტიკო უნარებს. შემდეგი რაც უნდა გაითვალისწინო არის თუ როგორ გიჭირავს შენი ტატუ აპარატი, რადგან ის უნდა იყოს აბსოლუტურად მომდგარი შენს ხელზე. როდესაც ტატუ აპარატი გვიჭირავს, ახლა აქ გრიფი არ უყენია, თუმცა ძალიან მარტივი შესამჩნევი არის. ქვედა 3 თითი აუცილებლად უნდა ეხებოდეს სამუშაო ზედაპირს, ხოლო აი ამ 3 თითით ან 2 თითით, ეს ინდივიდუალურია, ჩვენ გვიჭირავს აპარატი და გვაქვს კარგი ტრექშენი, ასე რომ ვთქვათ, კარგი კონტროლი მთლიანად აპარატზე. ხოლო აი ამ ქვედა 2-3 თითს ვიყენებთ, რომ ვაკონტროლოთ სიმაღლე, რამდენად არის ნემსი დაშორებული კანის ზედაპირს და სხვა მომენტები, რომელიც ხატვის დროს აუცილებლად დაგჭირდება, მაგალითად ხაზების გავლების დროს, ან შეიდინგის დროს, როცა ნემსის ტრაექტორიას ვცვლით და სხვა უამრავი მომენტი, რომელსაც აუცილებლად მიხვდები მუშაობის პროცესში. როდესაც ხელოვნური ტყავის არჩევას დაიწყებ, მოერიდე Amazon-ზე იაფიანი პროდუქტის შეძენას, ეცადე პირდაპირ გამოიწერო ტატუ საიტებიდან, სადაც უშუალოდ ყიდიან ტატუებისთვის განკუთვნილ პროდუქტს, იქნება ეს ამერიკული საიტი თუ რომელიმე სხვა ქვეყნის საიტი, საკმაოდ კარგი ხარისხის მასალა შეგიძლია აღმოაჩინო.
რადგან როდესაც გამომიყენებია იაფიანი ამერიკული პროდუქტი, რომელიც Amazon-ზე იყო შეძენილი, საერთოდ არ აქვს კანის ფაქტურა და საკმაოდ რთული არის სამუშაოდ. მიუხედავად იმისა, რომ იცი რას აკეთებ, მაგალითად ჩემს შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად ვიცოდი რისი გაკეთება მინდოდა, ეს კანის ფაქტურა არ მოძლებდა ამის საშუალებას, რადგან მეგონა რომ რეზინაზე ვხატავდი და არა ხელოვნურ ტყავზე. ასე რომ ესეც გასათვალისწინებელი მომენტია და კარგი რესერჩი გააკეთე, სანამ რამეს შეიძენ. ამ ყველაფრიდან თუნდაც ერთი რამ რომ დაიმახსოვრო, ეს იქნება პრაქტიკა და პრაქტიკა. ყველაფერი მოდის ამ სიტყვიდან და ამ სიტყვის მოქმედებაში მოყვანიდან. რაც უფრო მეტი პრაქტიკა გექნება, მით უფრო უკეთესი შედეგი გექნება საბოლოო ჯამში. თუნდაც ძალიან ცუდი აპარატი გქონდეს, ან ძალიან ცუდი პროდუქტებით გიწევდეს პირველი ნაბიჯების გადადგმა და დაწყება, თუ გექნება საკმარისი პრაქტიკა, აუცილებლად შეძლებთ დაიხვეწო, მიუხედავად იმისა, თუ რა რესურსი გაქვს ამ მომენტში. ხოლო დააპგრეიდებას და კარგი აპარატურის შეძენას ყოველთვის შეძლებ, თუმცა ჩემი რჩევა იქნება თავიდანვე მოახერხო თუნდაც საშუალო ტიპის აპარატის შეძენა და ისეთი ინვენტარის შეძენა, რომელიც ცოტა ხანი მაინც გაგყვება, სანამ შენი სკილები უკვე თვითონ არ მოითხოვს გაუმჯობესებას. ვფიქრობ ამ ვიდეოში მაქსიმალურად მოკლედ მოგაწოდე, დაახლოებით რა გჭირდება იმისთვის, რომ პირველი ტატუები დახატო და პირველი ნაბიჯები გადადგა. თუ ეს კონტენტი მოგწონს და ამ ვიდეოსგან რაიმე ახალი გაიგე, დაალაიქე და გამოიწერე არხი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.